მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა, ასე თემაზე. რა მოიჩქარეს თქვენკენ? აი, რაღაცა მოდის თქვენკენ, რასაც ჯერ ვერაცნობიერებთ, მაგრამ თითქოს გრძნობთ, რომ თქვენ თითქოს იმსახურებთ რაღაცა ეგ ამონათებას, როგორც გვირაბის ბოლოს რო სინათლე ჩანს, ხო? რაღაც ხანგრძლივი დუმილის შემდეგ უკვე გრძნობთ, რომ რაღაცა შეიძლება შეიცვალოს, რაღაც ახალი ეტაპი დაიწყოს თქვენ ცხოვრებაში, ახალი ციკლი დაიწყოს, ახალი სიხარულები, რაღაც სიახლეები ესმით. აბა მოდით ვნახოთ, რა სიახლეები იქნება ეს. ჩვენ გვინდა კარგი სიახლეები. აბა ვნახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენთან მიმართებაში რეზონირდეს. რეზონირებს არ ნიშნავს, რომ უკვე არსებული, ვთქვათ, დაემთხვეს აი ამ რეალობას, ვთქვათ, ადამიანის რაღაც კონკრეტულ ცხოვრებას. რეზონირება კიდევ არის ის, რომ აი მაგათაც ვამოვა კარგი არგანები, ხო? აი თქვენთან მიმართებაში ახდეს. აი ესეც არის რეზონირება. თქვენთან მიმართებაში რო ახდეს. ამიტომ არ გაუშვათ შანსი. შეიძლება თქვენთან მიმართებაში იმუშაოს აი ამ კარტთა ინფორმაცია. პროგრამამ, რომელიც შედგება, აბა ნახოთ. რა გიახლოვდებათ? რა მოდის? ჯერ გამიხილოთ პირადი ურთიერთობა, ნახოთ აბა. პირადი ურთიერთობა, რომელიც ძალიან ძალიან ბევრ ადამიანს აინტერესებს, როგორ ხედავს ტარო ახლა პირადი ურთიერთობას თქვენსას? საუბარი გაქვთ ამაზე? საუბარი გაქვთ და ავადმყოფურად გეხართ, განცდებში ხართ? განცდებში ხართ, გინდათ გაჩვენოთ, აი ნახეთ. ათიანის გულები, ათიანის აგური და აი ცხრიანის ყვავი. განცდებში ხართ, ჩემო კარგო. თქვენს გრძნობებთან დაკავშირებით. ნახოთ, აბა რა უნდა უშველოთ ახლა, ყველაფერს ეშველება, ნუ გეშინიათ, თავარია ჯანმრთელად ვიყოთ. აბა ნახოთ ახლა, შემდეგ რა ხდება? აი ეს თქვენი ავადმყოფობა, რასთან დაკავშირებით არის? რატომ არის ეს? რატომ არის ეს? რატო გამოჩნდა? შუადღისას რამე მოხდა? შუადღისას რაღაცა კონფლიქტი მოხდა? საუბარი, საუბარი, სავარაუდოდ საუბარი შუადღისას. საუბარი სასიყვარულო საუბარი კონკრეტულ პიროვნებასთან. როგორ განვითარდა ეს? როგორ განვითარდა? რა დაკავშირებულია ადამიანთან, პიროვნებასთან? პიროვნებასთან, რომელიც იცით რა არის? რაღაცა თქვენი პრეტენზია წარმოთქვით, ისმით, თქვენი პრეტენზია გაუმხილეთ ამ პიროვნებას და ის რაღაც გაბრაზდა, რაღაცნაირად აიჭრა, განაწყენდა, რაღაც აი ესეთნაირად. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს პიროვნება როგორც ცრუ ისე ამოვიდა, იცით რა, მართლაც მოგატყუოთ რაღაცა, მართლაც. აბა ამ პიროვნების მიმართ რაღაც გრძნობები? აბა რა გრძნობებია? აბა ნახოთ, ამ პიროვნების მიმართ, ამ პიროვნების მიმართ თქვენი გრძნობები ჩანს. აი ნახეთ, პიროვნება ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის. იცით რაღაცა თითქოს ფინანსური რაღაც საკითხი გაკავშირებთ თქვენ ამ პიროვნებას, გარდა იმისა რომ თქვენ გრძნობები გაქვთ ამ კაცთან. აი ფინანსური თვალსაზრისით ეს პიროვნება ერთგულად არ დგას თქვენთან მიმართებაში, გესმით? რაღაცა ფინანსური ინტერესიც აქვს, თუმცა გრძნობებიც იყო როგორ არა, მაგრამ ფინანსური ინტერესიც შანს ამ პიროვნების მხრიდან, ფინანსური სარგებელი. ნახოთ ახლა ამ პიროვნებასთან ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა თქვენი. თითქოს მესამე პიროვნებაც ამოვიდა ქალბატონი. მოკლედ, მე არ მომწონს ეს ურთიერთობა. მე არ მომწონს, ეს არ არის ის ურთიერთობა, რომელზედაც ვიტყვი, რომ აი მაგათაც მომავლიდან მოდის და თქვენ გაგახარებთ. მომავლიდან რაღაცა სხვა რაღაცა მოდის თქვენთვის. მოდით ეს ჩავაბაროთ წარსულს. ეს ჩავაბაროთ ჩვენ წარსულს. თქვენ როგორც გინდათ ისე მოიქეცით, თუ გინდათ გააგრძელეთ ამასთან ურთიერთობა, მაგრამ მომავლიდან რაღაცა სხვა რაღაცა მოდის თქვენთვის. აბა ნახოთ. რა მოდის მომავლიდან თქვენთვის?
Rasi haruli modis kventvis momavlidan. Argindat es nerviuloba, nervisa nerviulo gaushit, arsushi tken araperi aragaks anerviulo. Rotsa vihatsa pironebas arunda tventan ho is gaushit, imitom rom es tsarmoadgens upe ertkvar gaqvetils tventvis. Nemitor rot chveni bedi chventan darcheba, kho tu imas gasvla unda, es igi esia sajiro. Ai modis ragatsa didi sikharuli tkenken. Didi sikharuli, tskhrianis kvertkhebi. Tskhrianis kvertkhebi, ragatsa sakmis tsinashe chota shishit dgagat, argindat shishi. Es tkveni sakmi, es tkven gekutnit da gabedulat imokmedet, gabedulat gadadgit nabijebi. Სიყვარულს არ გიმართლებთ, ზოგადად, ზოგადად. Კი ბატონო, გამოჩნდა ესეთი რაღაცა. ათიანის კვერთხები. ათიანის კვერთხები, ცით რაცა უნდა იბრძოლოთ, რომ აი დამიბრუნდი, ჩემთან იყავი, ჩემს გვერდით იყავი, ასე ძალით დაბრუნებულს აზრი არ აქვს. არ აქვს ძალით დაბრუნებულს აზრი. რაც მოიჩქარეს თქვენკენ, ნახოთ. ეს არის ძალიან ძალიან კარგი ურთიერთობა, ნახეთ შეხედეთ რაც მოიჩქარეს თქვენგან. ეს არის ახალი ურთიერთობა და არა აი ასეთი. ახალი ურთიერთობა მოდის თქვენგან. რომანტიკული ურთიერთობა ძალიან კარგი. სიხარული, გამართლება, ისე რომ დაგავიწყებთ ეს აი ამ წარსულის ტკივილს, წარსულის მტკივნეულ სიყვარულს, დაგავიწყებთ ისეთი ჰარმონიული ურთიერთობა გელოდებათ. აი ნახეთ, ჰარმონიული ურთიერთობა, რომელიც დიდი პერსპექტივით შეიძლება დასრულდეს და გაგრძელდეს, რა თქმა უნდა, ოჯახის შექმნით. აბა ნახოთ, რომ გამართლება ამ ურთიერთობაში. ოთხიანის თასები. ოთხიანის თასები ჩანს აქ. რვიანის თასები, კი ბატონო, რვიანის თასები, ესეც რომანტიკული ურთიერთობა ძალიან კარგი. გამართლება, კი ბატონო, თქვენს. აი სამიანის კვერთხები, სამიანის კვერთხები. აი აქ ჩანს ძალიან კარგი სიტუაცია, ნახეთ. აი აქ უკვე ამოდრეალებულია ეს. ესე იგი ორი კვერთხი, რომელზედაც თქვენ ეყრდნობით და ერთი კვერთხი, რომელიც თქვენი ყურადღების მიღმა. მოდით, ნუ მოაკლებთ ყურადღებას ამ ერთ კვერთხს, იმიტომ რომ მასაც მიუძღვის რაღაცა წვლილი თქვენს წარმატებაში, ხო? თქვენ რომ აი ამ კვერთხ ამ ორ კვერთხზე გადაინაცვლეთ, ეს ამისი დამსახურებაც არის. ამიტომ არ მივიწყოთ ეს. აბა ნახოთ, შევხედოთ პირად საკითხებში. პირად საკითხებში თქვენი ურთიერთობა ჩანს. აი ასეთნაირად ათიანი მონეტები ძალიან ძალიან კარგი, ოჯახური რაღაცა, აი პოდროება, საუბარი ბევრ ამეზე, აი ოჯახურ თემებზე. ეს შეიძლება იყოს უძრავი ქონების შეძენა, ეს შეიძლება იყოს ფინანსური საკითხების მოგვარება, ეს შეიძლება იყოს მემკვიდრეობის მიღება, აი რაღაც გაფართოვება გესმით, რაღაც ოჯახში ოჯახური იდილიის მოწყობა. აი არის ეს არკანი. არის ეს არკანი. და ესე იგი, და ზოგადად აბა შევეკითხოთ, ესე იგი, თქვენი ბედნიერება, თქვენი აღფრთოვანება რამდენად მნიშვნელოვანია, აი ეს მოახლოებული სიტუაცია თქვენთვის, რაც ბედნიერებას მოგიტანთ. არა, უახლოესი პერიოდით ნამდვილად ბედნიერებას მოგიტანთ. აი ნახეთ, იმდენად დიდ ბედნიერებას, აი ესე საკმარისია, რომ აი ნახეთ, შეიძლება კონტროლიც კი დაკარგოთ და ეს უკვე აღარ მომწონს. მანიპულაციას მოახდენს აი ეს რაღაც დიდი წარმატება თქვენზე და მე მაგათად გირჩევდით, რომ გაწონა სწორდეთ, როცა ეს წარმატება მოვარდება თქვენთან, გაწონა სწორდეთ და მიიღოთ როგორც ღვთის მადლი და შეინარჩუნეთ გესმით, ვინაიდან მოსული ადვილად გადის გესმით. თუ თქვენ გონივრულად მიუდგებით ამ ბედნიერებას და იმუშავებთ შენარჩუნებაზე, მაშინ იქნებით თქვენ ამ ბედნიერებაში დიდხანს, დიდხანს, დიდხანს.
მაგრამ თუ თქვენ აი ესე ესეთნაირად გადააჭარბებთ გრძნობებს და ძალიან ახრთოვანდებით, თავში აგივარდებათ, ხიბლი ხიბლში გადავარდებით და ასე შემდეგ, მაშინ შეიძლება ეს წარმატება ისევე გავიდეს, როგორც შემოვა თქვენთან, ხო? ამიტომ ეს გაითვალისწინეთ. აი ეს არის ის 4 არკანი, რომელიც მიანიშნებს აი იმ ახალ ძალიან ბედნიერ წარმატებულ პერიოდზე, რომელიც თქვენკენ მოდის, რომელიც გიახლოვდებათ. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. ანუ დაკავშირებულია უფრო ოჯახის შექმნასთან. აი ეს დიდი არკანები, ეს არის უფრო ოჯახის შექმნა. აი ეს ოჯახის შექმნა, ესეც, ეს უკვე ფინანსურად გაფართოვება რაღაც ოჯახში, გესმით, უძრავი ქონება. აი ეს კი ეს არის ძალიან დიდი წარმატებით მოსული თავბრუსხვევა. თავბრუ დამხვევი ბედნიერება, ხო გაგიგვიათ, გაგიგია თავბრუ დამხვევი წარმატება, რაღაც აი ესეთი. და ეს ხო ისედაც იცით თქვენაც არის ტუზის მონეტები, მონეტების ტუზი, ასე ვთქვათ, რომელიც არის უმაღლესი არკანი, რაც ნიშნავს ახალის დაწყებას. თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი პერიოდი, ახალი ეტაპი. აი ასე ვთქვათ, მოდით. ღმერთმა ქნას, რომ ასრულდეს. ღმერთმა ქნას, რომ ასრულდეს ყველაზე ეს ინფორმაცია. შეინახეთ, დასკრინეთ ეს 4 არკანი, შეინახეთ. და გაითვალისწინეთ რჩევები. ესე იგი, აქ გამოჩნდა თქვენი წარუმატებელი სიყვარული წარსულში და გარკვეულწილად ეხლაც ხდება, აი ეს წარუმატებელი სიყვარული, რომელიც განერვიულებთ თქვენ და რაც უფრო დროულად გაუშვებთ აი ამ სიტუაციას, ამ წარუმატებელ სიტუაციას და ამ პარტნიორს, ვისთანაც გაქვთ აი ეს ნერვიულობა, რაც უფრო მალე გაუშვებთ წარსულში, მით უფრო მალე შემოვა ეს წარმატება თქვენ ცხოვრებაში. ასე რომ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, სცენარისტები და ოპერატორები ჩვენ თვითონ ვართ. ალბათ თქვენ იცით, როგორ გონივრულად წარმართავთ თქვენს ცხოვრებას, თქვენი ცხოვრების სცენარებს, როგორი სცენარისტი იქნებით. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით, დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის და ამ ჩვენი ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხებზე. როდის როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, ეს პიროვნება დატოვოთ თუ გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან? თქვენ დარჩეთ თუ გახვიდეთ ამა თუ იმ სიტუაციიდან? წახვიდეთ თუ არა ევროპაში და რას მოგიტანთ ევროპაში თქვენი წასვლა? რამდენად წარმატებული იქნებით და რას იკეთებს მოგიტანთ? აი ამ ყველაფერზე პასუხები გექნებათ და მიიღებთ პასუხებს ტაროდან. ასეთნაირად შემოკარგებო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა და თქვენ წინაშე იყო ჩვეულებრივი კარტი, რომელმაც შეითავსა ტაროს როლი. აქ იყო ორი მნიშვნელობა: ტაროსის და თავის საკუთრივ თავისი მნიშვნელობაც. ჩვენთვის წარმოადგენდა როგორც ტაროს დღეს. კარგით, ესე იგი, მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და აქ სრულებოდეთ აი ეს ჩვენი დღევანდელი ინფორმაცია ტაროდან. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.